საათი და 30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავარ. მე კავარ ამირეჯიბი, იწყება იმედის დღე და იწყება ანონსით იმ თემებისა, რაც დღევანდელი დღისთვის მოგიმწადეთ. ნახეთ. დაბინძურებული ჰაერი მდგომარეობა, რომელიც არ უმჯობესდება. გახარ რაღაც მარშრუტის უგან და ბოლავს რა უბრალოდ პირდაპირ ეს მოდის ხო ეს არის რაღაც საშინელება არის ხან ყელი მეწვის ხან ცხვირი მეწვის ჩვენს ქალაქში ყოველდღიურად იზრდება მომწამლელი აირების რაოდენობა, რაც პირდაპირ მნიშვნელობით უკლავს ადამიანებს. ჰაერის დამაბინძურებლები და მათგან გამოწვეული დაავადებები. ყოველწლიურად მსოფლიოში 7 მილიონი ადამიანის გარდაცვალების მიზეზი ხდება დაბინძურებული ჰაერი, ამათგან 10% მოდის ონკოლოგიაზე. რა გეგმა აქვს სახელმწიფოს ჰაერის დაბინძურების შესამცირებლად? მხოლოდ სანქციების გამკაცრებით ცოტა რთულია ეფექტის მიღება. პირველ რიგში სტანდარტი უნდა გამკაცრდეს, ან უნდა მოითხოვო სამშენებლო სექტორიდან, რომ მინიმალური იყოს მისგან ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება. იმდენად ამორტიზირებულია, როგორც სამოშტო ტაქსები, ასევე ავტობუსები, არის მხოლოდ ერთი გზა ამ მიმართულებით, ეს არის მათი თლიანი ჩანაცვლება. ნახეთ რისკ ფაქტორში ჰაერის დაბინძურების წყაროები და მასთან ბრძოლის მექანიზმები. ძალიან რთული და სამწუხაროდ აქტუალური თემა იქნება რისკ ფაქტორის მთავარი თემა და ასევე დღევანდელ გადაცემაში ნახავთ რაჭველების საჩუქარი. რაჭას ერთი განსაკუთრებული სიმღერა და ყველა ის რაჭული ტრადიცია მოყრილი ერთ ვიდეო კლიპში, რომელსაც სულ ცოტა ხანში შემოგთავაზებთ სატელევიზიო პრემიერა. ასევე თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი ზუგდიდში მწერლებმა, პოეტებმა და მომღერლებმა რამდენიმე შეხვედრას უმასპინძლეს და ამ ღონისძიების დეტალებსაც გაიგებთ დღეს იმედის დღეში. გადაცემის მიწურულს გავიგებთ თუ რა სიახლეა კლინიკა მედიში და რა ტექნოლოგიები შეუძლიათ პაციენტებმა წინასწარ განსაზღვრონ პლასტიკური ოპერაციის შედეგები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. დღეს 2019 წლის 23 ივლისია და სწორედ დღეს რომ მკითხოთ, ყველაზე ხშირად თქვენს გადაცემაში რა პრობლემაზე გისაუბრია, ძალიან მარტივად გიპასუხებთ. ეს არის ჰაერის დაბინძურება და დღესაც სწორედ ამ თემაზე იმუშავა თიკო ფეიქრიშვილმა და მისმა გუნდმა. მე თიკოს მინდა ვთხოვო სტუდიაში და ვკითხო თიკო რა პრობლემები გამოიკვეთა ჰაერის დაბინძურებასთან მიმართებაში დღეს. მოგესალმებით ნიკო, სწორედ აღნიშნე, რომ ყველაზე ხშირად ალბათ რაზეც გვიმუშავია, ეს არის ჰაერის დაბინძურება, რომ წლიდან წლამდე სწორედ დაბინძურებული ჰაერი კლავს ათასობით ჩვენს თანამოქალაქეს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვუზრუნველყოფთ იმას, რომ ვიცხოვრობთ სუფთა გარემოში, ჯანსაღ გარემოში და მთავარი დამაბინძურებელი ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის ავტომობილის გამონაბოლქვი და სამშენებლო მტვერი. კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ტექნიკური ინსპექტირება ახალ ფაზაში არის შესული და როგორც ვიცით, თითოეულ მანქან ავტომობილს უწევს ტექნიკური დათვალიერების გავლა, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ ყოველდღიურად, ყოველ ნაბიჯზე, ყველა ქუჩაზე ხვდებით ავტომობილს, რომელსაც აქვს ხილული კვამლი, აქ არ არის საუბარი, რომ დავხსნებთ ჩვენ და ვზომავთ. ჩვენ ვალდებულება გვაქვს ასევე აღებული ევროკავშირთან ხელშეკრულების საფუძველზე, რომ 2023 წელს უნდა დავუახლოვდეთ ევროპულ კანონმდებლობას ჰაერის მართვის კუთხით. რამდენად ეფექტურად მუშაობს სახელმწიფო ამისთვის? რეალურად გვაქვს თუ არა შედეგები? დიდმა ნაწილმა გაიარა თითქოს ეს ტექდათვალიერება, მაგრამ რამდენად აისახება ეს ჰაერის? აი რეპორტაჟში ნახავთ ძალიან დეტალურად, რატომ ვერ ხდება ის, რომ ჰაერი თუნდაც ერთი ნიშნულით მაინც უმჯობესდება, თუმცა ის, რომ ჰაერი უარესდება, ან ისევ იმ მდგომარეობაში, ამაზე ოფიციალურად სახელმწიფო ჯერ ვერ პასუხობს, იმიტომ რომ ამბობენ, რომ უნდა დაველოდოთ წლის ბოლოს. ამაზეც ვიმსჯელოთ გაცემის შემდეგ, უბრალოდ ნახოთ ახლა რეპორტაჟი, დღემდე რა პრობლემის წინაშე ვართ და კიდევ ძალიან საინტერესო დეტალი არის, რაზეც ასევე ვისაუბრებთ კიდეც, პირდაპირ, როდესაც დაბინძურებული ჰაერი პირდაპირ აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე და ყველაზე სამწუხარო, რაც არის მომატებული სიმსივნური დაავადებები, რაზეც პასუხს აგებს სწორედ დაბინძურებული ჰაერიც. საქართველოში გასული წლის დეკემბერში ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი კვლევისას ჩამოთვლილი გარემოს დაცვასთან დაკავშირებული საკითხებიდან გამოკითხულთა 57%-მა ყველაზე მწვავე ეკოლოგიურ პრობლემად ჰაერის დაბინძურება დაასახელა. უფრო მეტმა მიიჩნია ჰაერის დაბინძურება მთავარ პრობლემად დედაქალაქში.
თბილისში გამოკითხული რესპონდენტების 76% ამბობდა, რომ მთავარ გარემოსდაცვით გამოწვევა დედაქალაქში სწორედ დაბინძურებული ჰაერია. თბილისში, ისევე როგორც საქართველოს სხვა რეგიონებში, ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვი და სამშენებლო მტვერია. იმის მიუხედავად, რომ ქვეყანაში მრავალწლიანი პაუზის შემდეგ ტექნიკური დათვალიერება ამოქმედდა, ავტომანქანების მიერ გამოფრქვეული დამაბინძურებლის რაოდენობა არ შემცირებულა. დღემდე მთავარ გამოწვევად რჩება აზოტის დიოქსიდისა და ნახშირორჟანგის გადაჭარბებული ნორმები. ყველაზე საგანგაშო მონაცემები ქონდა მტვერთან დაკავშირებით. მტვერი შევამოწმეთ სამშენებლო ობიექტზე 2 ადგილას, სადაც რამოდენიმე შენობა ერთად შენდება და იყო თქვათ დღის-დღეღამის პერიოდები, როდესაც 7-ჯერ აღემატებოდა ზღუდასაშვებ კონცენტრაციას მტვრის შემცველობა ჯამური მტვერის. გაიზომა როგორც ჯამური მტვერი, ასევე მტვერში შემავალი მცირე დისპერსიული ნაწილაკები, რომლებიც არის ყველაზე საშიში ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ეს არის ეგრეთ წოდებული PM2.5 და PM10. ჰაერში მძიმე ლითონების განსაზღვრა საქართველოში არ ხდება. მაშინ, როდესაც სწორედ ჰაერში გაბნეული მძიმე ლითონების, კერძოდ კი ტყვიის, კადმიუმის, ვერცხლისწყლისა და სტუბიუმის მომატებული შემცველობა ძუძუს კიბოს რისკის ზრდას უკავშირდება. სტატია ჰაერის ლითონური დამაბინძურებლები და ძუძუს კიბოს რისკი 2019 წლის იანვარში სამეცნიერო ჟურნალ ეპიდემიოლოგიაში გამოქვეყნდა. ის ამერიკულ დების კვლევის მონაცემთა ბაზას ეყრდნობა. სტატია ქართულმა გამოცემამ ONGIM დაბეჭდა, რომელიც ჩიკაგოს უნივერსიტეტის გარემოს დაცვითი მეცნიერების მაგისტრმა გიორგი ცინცაძემ თარგმნა. ლითონურ ნარჩენებთან შეხება განსაკუთრებით დამაზიანებელი ქალებისთვისაა. ცნობილია, რომ ხშირად ლითონური ნაწილაკები მკერდისა და ძუძუს ქსოვილში ხვდება და გროვდება. სხეულში მოხვედრ ლითონს კი ესტეროგენული თვისებები აქვს, მას ჰორმონალური დარღვევების გამოწვევა და კანცეროგენული პროცესების წამოწყება შეუძლია. ჰაერში კადმიუმის, ტყვიისა და ვერცხლის წყლის მომატებული შემცველობა მენოპაუზის შემდგომი ძუძუს კიბოს ჩამოყალიბების რისკს მნიშვნელოვნად ზრდის. რადგან ჰაერში მძიმე მეტალების განსაზღვრა საქართველოში არ ხდება, უცნობია რა კავშირი აქვს უშუალოდ მძიმე მეტალებს იმ სიმსივნურ დაავადებებთან, რომელიც ყოველწლიურად საქართველოში ათასობით ადამიანს კლავს. დაბინძურებული ჰაერი ყოველ 100,000 კაცზე 101 ადამიანის სიკვდილის მიზეზი ხდება. ამ ციფრებით საქართველოს 70-მე ადგილზეა ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის სტატისტიკით მსოფლიოში. ბოლო წლებში საერთაშორისო კიბოს კვლევის ცენტრის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ დაბინძურებულმა ჰაერმა შეიძლება გამოიწვიოს ონკოლოგიური დაავადებები. დაბინძურებული ნაწილაკები უჯრედზე ზემოქმედებით ახდენენ მისი გენეტიკური მასალის შეცვლას, ანუ დნმ-ის მუტაციას, რა გზითაც ხდება შემდგომ უჯრედის არასწორი განვითარება და ონკოლოგიური პროცესის ჩამოყალიბება. ზოგადად ჰაერი ბევრი დამაბინძურებელ ფაქტორისგან შედგება, ეს აქ იგულისხმება როგორც სატრანსპორტო გამონაბოლქვი, ასევე სამრეწველო გამონაბოლქვი, მათ შორის სამშენებლო მასალებით, ამიტომ თანაბრად ფაქტიურად სახიფათო არის ორგანიზმისთვის და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ თავიდან ავიცილოთ დაბინძურებულ ჰაერთან ხანგრძლივი ურთიერთობა. ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი საქართველოში ავტოტრანსპორტი დღეს სავალალო მდგომარეობაშია. 1,313,499 აქტიური ავტომობილიდან 45.5%, ანუ 9 მილიონზე მეტი 20 წელზე ძველი 1999 წლამდეა გამოშვებული. 4 წლამდე ავტომობილების წილი ქვეყანაში მხოლოდ 1,9%-ია. 4-6 წლის სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა კი ავტოპარკის 3,9% შეადგენს. ერთადერთი გამოსავალი ტრანსპორტის მიერ გარემოს დაბინძურების აღსაკეთად სახელმწიფოს მიერ ტექნიკური ინსპექტირების ამოქმედება დასახელდა, რაც საზოგადოებრივი და მაღალი გამავლობის ავტომანქანებისთვის გამკაცრებული წესი წელიწადნახევრის წინ 2018 წლის იანვრიდან დაიწყო. მსუბუქი ავტომანქანებისთვის კი 2019 წლის დასაწყისიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ საზოგადოებრივ ავტომობილს ტექნიკური დათვალიერება გავლილი აქვს. შესაბამისად, ის გზისთვის ვარგისიანია და გარემოსაც არ აბინძურებს. ეს ეხება დედაქალაქში მოძრავ ყვითელ სამარშრუტო ტაქსებსა და ყვითელ ავტობუსებსაც.
მიკროავტობუსებთან დაკავშირებით, რომ ბოლავს ძალიან მაინტერესებს, გავლილი აქვს თუ არა ტექნიკური ინსპექტირება და ასევე ავტობუსებიც, ყვითელი ავტობუსებიც. მიკროავტობუსი, დავაფიქსირეთ 5 და შემიძლია ყველა სათითაოდ გითხრათ და ავტობუსებიც შესაბამისად. საპატრულო სამსახურს 10-ვე ავტოტრანსპორტის სანომრე ნიშნების გადამოწმება ვთხოვეთ, როგორც მოსალოდნელი იყო თითოეულ სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება გავლილი ჰქონდა. Თქვენაც მოგვეჭით ეს ამას ყველას აქვს ტექნიკური დათვალიერება. როგორ გადიან გაუმართავი ავტომობილები ტექნიკურ დათვალიერებას, ამაზე კითხვები არაერთ ტექნიკურ ინსპექტირების ორგანოსთან საგამოძიებო და ფინანსურ სამსახურებსაც ჰქონდათ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა რამდენიმე თვის წინ 2019 წლის 10 მაისს ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადება გასაღებისა და გულგრილობის ფაქტებზე პირველადი ტექნიკური ინსპექტირების 3 ცენტრის 4 თანამშრომელი დააკავეს და დაადგინეს, რომ ქალაქ თბილისში მდებარე პირველადი ტექნიკური ინსპექტირების 3 ცენტრში კერძო პირების საკუთრებაში არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე, ასევე შეპესე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის კუთვნილ ტექნიკურად გაუმართავ ეგრეთ წოდებულ ყვითელ სამგზავრო ავტობუსებზე გაიცემოდა ყალბი დადებითი დასკვნები. საქმეზე გამოძიება ამ დრომდე გრძელდება. სხვა დეტალები ჯერ ცნობილი არ არის. საქალაქო ტრანსპორტი დღეში გადის 300-400 კილომეტრს. ანუ ერთხელ შემოვიდა, აქ მოვიდა სხვა საწვავით, სხვანაირად მომზადებული ფილტრები გამოცვლილი, საცხებს საფრთხე მასალები გამოცვლილი, შედარებით უკეთეს მდგომარეობაში, გაიარა ინსპექტირება, მაგრამ გასული აქედან ყოველდღე რო გადის 300-400 კილომეტრს, ხადია იქ ჭირდება უკვე დამატებითი რეგულაცია გზებზე. უკვე არაერთი თვეა საუბრობენ ვერსიაზე, რომ ინსპექტირების ორგანოში მიყავთ ტრანსპორტი ნათხოვარი ნაწილებით, სპეციალურად ამ დღისთვის გამართული მაღალი ხარისხის საწვავით, ერთი დღით შეცვლილი საბურავებით და კიდევ მრავალი საგულისხმო დეტალით. ინსპექტირების ორგანოს მიერ დადებითი დასკვნის გაცემის შემდეგ კი ავტომობილი ისევ პირვანდელ მდგომარეობას იბრუნებს და ჩვენ ვიღებთ ისევ გაუმართავ ავტომობილებს გზაზე, ხილული შავი კვამლით, უვარგესი საბურავებით, გადამწვარი მაშუქებით, რასაც აღარავინ აკონტროლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერ კიდევ განიხილავენ სცენარს, როგორ უნდა მოხდეს გაუმართავი ავტომანქანების გამოვლენა გზებზე. ვახდენთ ერთობლივ ადმინისტრების ღონისძიებას, რომელიც განხორციელდება სპეციალური ეკიპაჟების საშუალებით. ეს იქნება მინივენი, მიკროავტობუსი, რომელშიც განთავსებული იქნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, აპარატი, რომლის საშუალებითაც ხდება გამონაბოლქვში მავნე ნივთიერებების დონის დადგენა. გარემოს დაცვის დეპარტამენტის წარმომადგენელი მოახდენს ავტომობილის ეკიპაჟი მოახდენს ავტომობილის ასე ვთქვათ გაჩერებას და გარემოს დაცვის წარმომადგენელი უკვე შეამოწმებს გამონაბოლქვში მანუვითერებების დონეს, გამოსცემს შესაბამის დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც უკვე საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი განახორციელებს სანქციის დაკისრებას. თუმცა, აი ამ სცენარის რეალიზებისთვის არსებობს გარკვეული წინაპირობები, რომლებიც აუცილებლად უნდა შესრულდეს. სანამ ავტოტრანსპორტის გზებზე შემოწმებას კანონმდებლობით დაარეგულირებენ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში უკვე გაჩნდა ახალი ვრცელი და დეტალური ჩანაწერი, რომელიც დედაქალაქის მასშტაბით გრძელავს ამტვერებადი მასალის სველი მეთოდით გარეშე დამუშავებას. მშენებარე რეკონსტრუქციის ღია სივრცეში ამტვერებადი მასალის შეფუთვის გარეშე განთავსებას, ამტვერებადი მასალის ტრანსპორტირებას, არსებულ სამშენებლო მოედანზე შეუფუთავი ამტვერებადი მასალის ან არასათანადოდ შეფუთული ამტვერებადი მასალის განთავსებას. ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ძალაში უკვე შევიდა, თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ მშენებლების გარკვეულ ნაწილს. იყო მერის წარმომადგენლები მოსულები იყვნენ და გაგვაფრთხილეს ყველაფერზე, რაც საჭირო არ იყო გაგვატანეს ნაგავი და ეხლა პარალელურად მიმდინარეობს თან დღიური მუშები არიან ზემო და ჩამოქ ნაგავი, რაც არის სამშენებლო ნარჩენები. ესეც სამშენებლო მასალა, ხო? ამას რო არ უნდა იფრქვეოდეს, დასაწყობებული რომ უნდა იყოს, ტერიტორია ისე უნდა იყოს შემოღობილი, დამცავი ბადეები რომ უნდა იყოს. დამცავი ბადეები აღარ არის ყოველთვის საჭირო მშენებლობის დროს. ტურისტის დამცავ ბადეს გულისხმობ და არა უსაფრთხოებისთვის. დამცავ ბადეებზე არავის არ გავფრთხილებუათ, რაც იყო საჭირო გაგვატანეს. გაგაფრთხილეს თქვენ? და გაგატანეს. ეს დასაშვებია? ეს ეხლა აგერ პანდუსის მოპირკეთება მიმდინარეობს, უნდა გააკეთონ და მაგიტო არის ეხლა ეს ფიზიკურად უცადორი წავიკეთოთ. ეს თქვენთან რაც ხდება? ხო. დასაშვებია? ჩვენი ობიექტის ტერიტორია.
ეხლა მივიღეთ მასალა და იტვირთება უკვე შედის შიგნით ობიექტზე. ეს შემოღობილი არ უნდა. მანქანიანად ხო არ შევა. შემოღობილი იყო ეს და მოვიდა უკვე დრო, корпуსი დამთავრებულია და ეხლა მოვიდა დრო, რომ ბარდულები უნდა მოეწყოს და უნდა გაკეთდეს სკვერი. სკვერი რაც იყო, გავიდა უკვე ამ ობიექტიდან. ჩამოიცალა ობიექტის მშენებლობა დასრულებულია, ჩამოიცალა, გავიდა და ეხლა მიმდინარეობს სკვერის სამუშაოები. ყველა ზომი მიგრებული გვაქვს, რაც შეგვიძლია ხო ჩვენთან ცემენტი, აი მაგალითად ცემენტი. პაჭკით ვიღებთ, აგვაქვს პაჭკით. შეფუთული ადგილზე იხსნება, ანუ დაბინძურების საჭიროება არ არის. ის მასალაც გარეთ დევს. ჩვენი არ არის. აი ეს. არ არის, ეს პირველი ის არ არის. ხო და ამას ეს არ აბინძურებს მას გარემოს. სამშენებლო მოედნები, მტვერის გაფრქვევა, ქვის მშრალი წესით დამუშავება თუ შეუფუთავი ავტომობილით სამშენებლო მასალის გადატანა თბილისის ზედამხედველობის სამსახურმა უნდა გააკონტროლოს. თბილისის მერიის მიერ მოწოდებული ინფორმაციით მუნიციპალური ინსპექციის მიერ ამ პერიოდისთვის ამტვრებადი მასალის სველი მეთოდით გარეშე დამუშავების გამო შედგენილია 1 ოქმი იურიდიულ პირზე, ხოლო 12 ოქმი სამშენებლო მოედანზე შეუფუთავი ამტვრებადი მასალის განთავსების გამო. ხარი ნაწილაკების კუთხით თუ შევხედავთ, ეს არის ყველაზე ცხელი წერტილი არის ელიავას, ეგრეთ წოდებული ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორია, ეწვიეთის გამზირზე გვიფიქსირდება ყველაზე მაღალი კონცენტრაცია მყარი ნაწილაკების, რაც სწორედ სამშენებლო სექტორის და სამშენებლო მასალების ღიად დამუშავების გაყი რეალიზაციის შედეგია, რაც შეეხება მეორე პრობლემურ დამბიძურებელს, აზოტის ორჟანგს, ის როგორც აღმოჩნდა პირდაპირ კავშირშია, შეიძლება ითქვას ავტოტრანსპორტთან და ის ქუჩები, სადაც გადატვირთული ავტომობილების მოძრაობა, სადაც ყველაზე აქტიურია, სადაც საცობებია, რა თქმა უნდა, ამ ქუჩებზე პრაქტიკულად ყველგან არის ეს პრობლემა. სამშენებლო მტვერი, მწვანე საფარის არარსებობა, ავტომანქანის გამონაბოლქვი, ქიმიური ინდუსტრია, ის ძირითადი კომპონენტებია, რაც ჰაერის დაბინძურებას იწევს. ამის გამო კი მსოფლიოში ყოველწლიურად მილიონობით ადამიანი იღუპება. ერთ-ერთ მოწინავე ადგილას კი ჰაერის დაბინძურების გამო ადამიანების სიკვდილიანობის მხრივ სწორედ საქართველოა და ეს მონაცემი ყოველწლიურად სულ უფრო იზრდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში ყოველწლიურად 7 მილიონზე მეტი ადამიანი იღუპება ჰაერის დაბინძურების შედეგად. მსოფლიოს მოსახლეობის 91% კი ისეთი ტიპის გარემოში ცხოვრობს, სადაც ჰაერის დაბინძურება არ შეესაბამება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დაწესებულ სტანდარტებს. ჩვენ ბრუნდებით ეთერში და ჩვენი პირველი სტუმარი, რომელიც არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მრჩეველი ნია გიუაშვილი, მადლობთ სტუმრობისთვის. პირველ რიგში ჩვენ ვისაუბროთ იმ კავშირზე, რასაც იწევს ჰაერის დაბინძურება ადამიანების ჯანმრთელობისთვის და ჩვენ კონკრეტულად საქართველოს მაგალითზე, რადგან ეს უკვე აღარ არის ვარაუდის დონეზე და ეს უკვე კვლევებსაც არ საჭიროებს მხედველობაში მაქვს ის, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ჩვენი თვალით ვუყურებთ. ეს არის სამშენებლო მტვერი, რომელიც შეუფუთავი შენობებიდან გადმოდის და მთავარი დამაბინძურებელი გამონაბოლქვი, რომელიც ქუჩაში შავ კვალს ტოვებს ყოველ წამში ერთხელ ალბათ. რა შედეგებამდე მიგვიყვანს ეს და რამდენად მალე მოხდება უფრო თვალსაჩინოდ ადამიანის ჯანმრთელობაზე, რამდენად მალე აისახება ის მდგომარეობა, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან კარგია რომ ამაზე ვსაუბრობთ. ეს თემა აქტუალობას არ კარგავს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი გაუმჯობესება ჰაერის ხარისხისა მიღწეული უნდა იქნას და ამას ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება და მყისიერად ის ვერ დადგება და ძალიან ბევრი ასპექტები აქვს ამას. თქვენ ბრძანეთ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობს, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით 92% მოსახლეობის ცხოვრობს ისეთ ადგილებში, სადაც ჰაერის დაბინძურების დონე აჭარბებს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილ ნორმებს. თანაც განსხვავება ასეთი გახლავთ. თუ კი მაღალ განვითარებული, მაღალ შემოსავლიანი ქვეყნებისათვის ასეთი მოსახლეობის წილი 50-52% შეადგენს, დაბალ შემოსავლიანი ქვეყნებისათვის და საშუალო შემოსავლიანისთვის, რასაც საქართველოს მიეკუთვნება, ეს 98%-ს აჭარბებს. თითქმის 100 შეგვიძლია ვთქვათ. აი ასეთი არის ზეგავლენა ჰაერის დაბინძურებისა. ჰაერის დაბინძურების ზეგავლენა მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზარდი ტენდენციით ხასიათდება. სწორედ ამიტომ გახდა ის ერთ-ერთი საკვანძო საკითხი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ყველა პროგრამის
მიერ და რეკომენდაციები, რომ მთავრობებმა რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია ჩადონ ჰაერის გაუმჯობესებაში, რაც იქნება საუკეთესო ინვესტიცია მოსახლეობის ჯანმრთელობის გაუმჯობესების ჯანდაცვის ბიუჯეტისთვის. მოდით ჩვენზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვა განვითარებულ ქვეყნებში და ჩვენ რისკენაც და ვისკენაც მივისწრაფით ევროპაში ეს მდგომარეობა ნამდვილად არ არის, ვერასდროს ვერ ნახავთ ამ რაოდენობით, ახლა ერთი-ორი ყველგან გამოერევა, მაგრამ ვერასდროს ვერ ნახავთ იმას, რაც დღეს ჩვენს გზებზე ხდება. მოდით კონკრეტულად სახელმწიფო ამ მიმართულებით რას აკეთებს რეკლამის შემდეგ გაგვეცით პასუხი, იმიტომ რომ როდესღაც უნდა მივუახლოვდეთ, სულ რომ ვალდებულებაც არ გქონდეს სუფთა ჯანსახაერს, ამისი ღირსი ალბათ ნამდვილად ვართ. სიამოვნებით ვისაუბროთ ამის. იმედის პროგრამდება პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობთ თემაზე, რა იწვევს ჰაერის დაბინძურებას და რატომ არის ასეთი დაბინძურებული ჰაერი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ შემოგვერდნენ სტუმრები ნოდარ ტანგიშვილი, სამოქალაქო აქტივისტი და გიორგი ჯიბიტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, ატმოსფეროს კვლევებისა და სიმულაციის ლაბორატორიის ხელმძღვანელი. გმადლობთ სტუმრობისთვის, სანამ თქვენთან გადმოვთ, შეკითხვებით ხალბატონიას ჩვენ ვკითხეთ, სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის, რომ დაცვის მიმართულებით გაუმჯობესდეს მდგომარეობა იმ ადამიანების, რომლების დაავადებაც გამოწვეული არის დაბინძურებული ჰაერით. ეს გახლდათ ერთ-ერთი მთავარი მიზანი გარემოს და ჯანმრთელობის ეროვნული სამოქმედო გეგმის შემუშავების, რომ ყველა პოლიტიკაში ეკონომიკა იქნებოდა, ფინანსები იქნებოდა თუ სხვადასხვა მიმართულებები, ჯანმრთელობა ყოფილიყო პრიორიტეტული მიმართულება და განგვესაზღვრა, რომ ჯანმრთელობაზე დანახარჯები არის მნიშვნელოვანი და ამ გადმოსახედიდან უნდა ვიმოქმედოთ ნებისმიერი აქტივობის დანერგვისას და დაგეგმვისას. 2018 წლის მიწურულს იქნა მიღებული გარემოს და ჯანმრთელობის ეროვნული სამოქმედო გეგმა, რომელიც მრავალკომპონენტიანი რამ გახლავთ, თითქმის ყველა სახელმწიფო უწყება აქვს გაწერილი რა უნდა შეასრულოს იმისათვის 2022 წლის ჩათვლით, რომ კონდეს მართული მეტნაკლებად მდგომარეობა და თანდათანობით ვიზრუნოთ მის გაუმჯობესებაზე, იმიტომ რომ ყველას გვესმის რადიკალურად ამისი გაუმჯობესება, ხოლო ძალიან რადიკალური ღონისძიებებით იქნებოდა შესაძლებელი, რისთვისაც მზაობა უნდა არსებობდეს. რადიკალური ღონისძიება, რისთვის არ უნდა რადიკალური ზომების მიღება, არის ჩვენთან დღეს ის მდგომარეობა, რომ ჩვენ სწორედაც რომ რადიკალური ზომები უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც დავსახეთ გეგმა, რომ თავარი დამაბინძურებელი ამ ქვეყანაში ავტოტრანსპორტი, უნდა გაიარეს ტექნიკური დათვალიერება, გადის ავტოტრანსპორტი ტექნიკურ დათვალიერებას, მაგრამ ჩვენ ხედავთ ზუსტად ისეთ ავტომანქანებს, რომლებიც დადიოდნენ 2 წლის წინ, როდესაც არ არსებობდა. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამან ვერ იმუშავა, ან კარგად ვერ იმუშავა, ან ეფექტი ვერ მოგცა. ეხლა არის უკვე დრო გადასვლის რადიკალურ ზომებზე? მე ვფიქრობ, რომ ეს ზომა არა ისეთი რადიკალური, როგორცაც აანონსებენ მაგალითად დიდი დედაქალაქები, რომლებიც ამბობენ, რომ 2020-2025 წლიდან მათ ქალაქებში საერთოდ აიგრძალება დიზელის საწვავზე მომუშავე ან საერთოდ წიაღისეულ საწვავზე მომუშავე ტრანსპორტი. მე ასეთ რადიკალურ ღონისძიებებს გულისხმობდი, თუმცა არის სრულიად დეკლარირებული მწვანე ენერგეტიკის და მწვანე ეკონომიკის პრინციპების თანდათანობით დანერგვა და ამისი ასე ვთქვათ ხარდამჭერი გარკვეული ღონისძიებები. ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ჩვენ ასეთი ნაბიჯებით გვჭირდება. სულ თუ გვინდა რომ ასე ვთქვათ ხილვად მომავალში მივახციოთ რეალურ შედეგებს, რომელიც აისახება რეალურად ჯანმრთელობაზე, არა მარტო ვინც ეხლა ვართ, არამედ რაც ყველაზე უფრო მთავარი არის მომავალი თაობის ჯანმრთელობაზე, რომელიც გაიზრდებოდა ჯანსაღ გარემოში. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება მაპატიეთ თქვენთანაც გადმოვთ კითხვით, ჩატარდა კვლევა სისხლში ტყუის შემცველობაზე. საუბარი იყო რეპორტაჟში მძიმე ლითონებზე, რომელიც საბოლოოდ აკუმულირდება მკერდში და შემდეგ ეს იწვევს სიმსივნეს. შესაძლებელია ჩვენ დავადგინოთ ლაბორატორიულად ჩვენ სისხლში დღეს რა ვითარება არის თუ არა რეალურად ის ლითონები, რომელიც იწვევს აი ამ ლეტალურ დაავადებას. სისხლამდე ჩვენ ჰაერშიც ვერ ვადგენთ, იმიტომ რომ ჩვენ ლაბორატორია ლითონების შემოწმება ჰაერში არ ხდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და საერთოდ შემოწმება ხდება და ამის მონაცემების ამ მონაცემებს გვაცნობს ხოლმე მათ შორის გარემოს ეროვნული სააგენტო და ჩვენ ვიცით რომ ჰაერში ტყუის შემცველობა არ გახლავთ
დაშვებულ ნორმაზე თუმცა აჭარის ტერიტორიაზე ტყვია არის ზღვარ ზემოთ დიდი რაოდენობით სამართლიანი ტყვის კვლევას მულტიინდიკატორული კლასტერული კვლევა ჩატარდა საქართველოში როგორც საუკეთესო ინდიკატორი იმისა თუ როგორია რეალურად გარემოს ზეგავლენა მოსახლეობის ჯანმრთელობაზე და მათ შორის ყველაზე უფრო მოწყვლად ჯგუფზე ბავშვებზე და ამ შედეგების მიხედვით ჩვენ ნახეთ რომ დაახლოებით 40%-ს ბავშვებისა 60%-ში იყო ნორმაში ტყუის შემცველობა, ხოლო დაახლოებით 40%-ში არის გადაჭარბებული ტყუის შემცველობა. 30-35 რაც საგანგაშო, მაგრამ ყველა ცუდი უკაცრავად გაწოდებით, ყველა ცუდი არის ის, რომ ჩვენ ვერ ვიგებთ საიდან მომდინარეობს. აი ეხლა მიმდინარეობს ის კვლევები, რომელიც წყაროს გამოვლენის შესაძლებლობას მოხსენს. გაეროს ბავშვთა ფონდი, ამერიკის შეერთებული შტატების CDC, კიდევ რამოდენიმე ორგანიზაცია, მათ შორის Public Health England გვეხმარება იმაში, რომ მივაკვლიოთ რა არის ძირითადი წყაროები ტყუის შემცველობისა და გარდა ტყუისა, ასევე სხვა მეტალების შემცველობასთან დაკავშირებითაც ჩატარდება კვლევა, არის უკვე ჩატარებული პირველადი პილოტური კვლევა და ასეთი კვლევის ჩატარება არის შესაძლებელი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მოდით ამის შედეგებზე აუცილებლად გავაკეთებთ ცალკე მე ვუბრალოდ თავარი არ მინდა გამიჩნდეს, აგერ ნოდარი ყავს ჩვენ სტუმრად, რომელმაც ასევე იმ შესაძლებლობით რაც მას ჰქონდა, ბევრი იმუშავა სწორედ ტყვიაზე და დადგინდა, რომ სწორედ სათამაშოები, საღებავები და ბევრი ისეთი ხა ზუსტად აღარ მახსოვს ის დეტალები, მაგრამ მაშინ საკმაოდ დიდი ის გამოიწვია. მე პირველ რიგში ველოდებით ამ კვლევას, რომელთაც ეს კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ წინა გადაცემაზე, მაშინ ცოტა უფრო საშიში ციფრები მახსოვს, სადღაც აჭარაში 93% იყო თითქმის შემოწმებული ბავშვების, რომელსაც ტყვია აღმოაჩნდა და აქედან კიდევ 25 იყო, რომელსაც ძალიან კატასტროფულად მაღალი რაოდენობა აღმოაჩნდა. ჩვენთვის მაგალითად მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ჰაერში არის თუ არ არის ტყვია არ არის იმის ფონზე, როდესაც ვხედავ, რომ ბავშვის ორგანიზმში არის ეს ტყვია. ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს ჰაერიდან აქვს მას თუ ძალიან ინფორმატიული ასეთი და აგერ ბატონმა გიორგიმ პროგრამის ფარგლებში რამდენიმე კვლევა სწორედ ჰაერთან დაკავშირებით ჩაატარა. მე მაინტერესებს რა ყველაზე დიდი პრობლემა გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ მძიმე ლითონები არ იზომება და ვიცით, რომ მუდმივად მეტობა გვაქვს ნახშირო ჟანგის და ეწვით არ შემეშალეს ახალ ზუსტად აზოტის დიოქსიდი არის მუდმივად მომატებული. ამის გარდა საფრთხე რა არის ჰაერში? ზოგადად ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი რაც არის, თუმცა არც ერთ სახელმწიფოში არ კონტროლდება ეს ქუჩებში, არის ნახშირორჟანგი თვითონ. ანუ ნახშირორჟანგი კონტროლდება შენობებში, თქვათ რა არის დასაშვების ამრეწველო ობიექტებზე. ქუჩებში ბოლო კვლევებით რაც ჩვენ ჩავატარეთ, არის ხოლმე რომ კრიტიკულ მნიშვნელობას უახლოვდება საცობის პერიოდში. ნუ სკოლის საცობის პერიოდშია. საცობი თითქმის მთელი დღის განმავლობაში არის. არა, სხვათა შორის არ არის მასე ზუსტად. ეხლა შეიძლება აგვისტოში არ არის. დატვირთული მოძრაობა არის ხოლმე მთელი დღე, მაგალითად ჭავჭავაძის მაგალითზე ქონდა ყოველთვის, მაგრამ ჩვენ როდესაც ზომადით, მხოლოდ აი საცობების პერიოდში ქონდა. ან დილის 10 საათამდე ასე და საღამოს 6-დან 8-მდე. სწორედ საცობების პერიოდში არის ყველაზე მეტი ადამიანი გასული და საცობში ჩვენ ვდგავართ, რომელიც ამ ჰაერს ვისუნთქავთ. სწორედ მაშინ, როდესაც რამდენიმეჯერ აღემატება ის დაშვებულ ზღვას. ვფიქრობ, ეს ნახშირორჟანგის გარკვეული პრობლემა არის, რომ რაც არ უნდა კარგი საწვავი იყოს, რაც არ უნდა კარგი კატალიზატორები იყოს, კატალიზატორის მიზანი ის არის, რომ ყველაფერი ნახშირორჟანგამდე გადაიყვანოს. ან ნახშირორჟანგი ამით ვერ დაიკლებს. ეს იქნება რომ ცოტა უკეთესი მოძრაობა იყოს, რომ ნაკლები საცობი იყოს, თქვა რაც ცოტა პრობლემატურია. ეს კრიტიკული ზღვარი რას გვიშვება ჩვენ ადამიანებს, ჩვენ ჯანმრთელობას, რითი ემუქრება და როგორ? ანუ ყველაფერზე მარტივი მაგალითი რო თქვა, ციფრები ზეპირად რო არ ამერიოს, რომ ჩახუთულ ოთახში როდესაც ხართ. რო ვერ სუნთქავდა რომ გიჭირს. კი, სიმძიმე, ახლა მაგალითად საძინებლებში, როდესაც ჩაკეტილი არის, შეიძლება დაგროვდეს. ზუსტად მივხვდი ახლა რა შეიძლება დაგროვდეს 2000-მდე, 2000 ppm-მდე ერთეული რაც არის, რაც საკმაოდ ცუდი არის. ამიტომ არის რომ ალბათ ბავშვობიდან გვასწავლდნენ რომ გაანიავეთ, ანჯრები ყველგან და ასე. აი რა დროის შუალედში შეიძლება, არ ვიცი ახლა გასაგებია რომ ერთ დღეში ასე დრამატულად შეიძლება არა ისახოს ადამიანის ჯანმრთელობაზე, მაგრამ აი რაღაცა წლების განმავლობაში, როდესაც არ მოსუნთქავეს უკვე პირდაპირ უთხოვს, ხო? ნახშირორჟანგს თვითონ უშუალოდ, მაგრამ ერთდროულად შეიძლება. მე არ შემიძლია არ ვისარგებლო შემთხვევით და არ აღნიშნო გუშინ წინ გახდით ბაკურიანში.
რაც მე ვნახე, არა ეს საშინელება არ წარმომედგენა, იმიტომ რომ პირველად ვიყავი ბაკურიანში, როცა ზაფხულია და მანამდე თოვლით იფარება ყველაფერი. თითქმის ყველა მეორე სახლის წინ გამოტანილი და დაყრილი ნარჩენები თუ სამშენებლო ნარჩენები, კვერი, უბედურება, განუკითხაობა. ნუ ყველამ თუ არ მივაქციეთ იმ ბაკურიანს ჩვენ სასტუმროებს და სახლებს, სადაც ვაკირავებთ, ან სახელმწიფო მუნიციპალიტეტება, ყველამ ერთად ხალხო ბაკურიანში აღარ შეიძლება მე ბაკურიანი რიგი კურორტებისა შეიძლება იგივე თქვენ ჩვენ დაგვამახსოვრდით იქიდან რომ დაიწყეთ რაღაც სამოქალაქო აქტიურობა იმის ფონზე რომ ეს იყო ტყვია არის ჰაერის არის რამდენიმე შეკრება და პროტესტი, როდესაც ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვაპროტესტებთ, მაგრამ რაც დავინახეთ ეს არ არის საკმარისი. რეალურად ცვლილებებს მე ვერ ვხედავ, თქვათ, ვერ ვხედავ რომ რაღაცა მართლა იცვლებოდეს და გარეთ რომ თუნდაც გაიხედები პიკის საათში არ ჩაგწვას პირდაპირ ვხსნათ ხო ამას ეს არ არის რომ ვიღაცა მიყვება რომ ცუდი ჰაერია პირდაპირ ვხსნათ რომ რაღაც მწვავს ამ ქალაქში ვერ ვსუნთქავ მიჭირს სუნთქვა და აი როგორც რაღაც უმეცარი ადამიანი როცა ჩამოივლი შავი კამლი ვიკავებ სუნთქვას აი ესე როდემდე შეიძლება რომ ვიცხოვ და მართლა რა გავაკეთოთ იმისთვის რომ სახელმწიფოს ვუთხრათ რომ ეს თავარი პრობლემაა მოდით რა რადიკალურ ზომას მივმართოთ რაღაც გავლენა რო ქონდეს ჯანმრთელობაზე გარემოზე რაღაც პოლიტიკას ისედაც საჭიროა ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში დაცდა 5-10 წლის მერე დგება ხოლმე ეს გავლენა თუნდაც დაავადებების შემცირებაზე მაგრამ ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება თუ რადიკალურად დავიწყეთ მაგრამ თუ ვერ დავიწყეთ ის რაც დაიგეგმა რაც გაცხადდა ის პოლიტიკა ის პროგრამები პროექტები, ღონისძიებების სტრატეგია თუ რეალურად არ განხორციელდა, თუ არ განხორციელდა, იმ შემთხვევაშიც კი თუ განხორციელდა, არ აქვს გარანტია რომ შედეგი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება იქ რაღაც შეცდომები იქნება დაშვებული, როცა ესე სტრატეგია, მაგრამ თუ არ განხორციელდა, არავითარ შედეგზე საერთოდ ლაპარაკი არც არის და ეხლა არ განხორციელებაში მე სწორედ ავხედავ პრობლემას, რომ თითქოს ხელისუფლება მუდმივად ლაპარაკობს წვანე პოლიტიკაზე, ლაპარაკობს სუფთა ჰაერის პრიორიტეტზე, მათ შორის მერი მაგრამ აი ხედავთ ყოველდღიურად ამ პრობლემებს რომ ვიღაცა მანქანა შოლავს იქ შავი გამონაბოლქვი საზღვაო ტრანსპორტი ამუშავებს ტექნიკური ინსპექტორების წარმომადგენლებს რომლებიც თურმე ყალწნებებს გასცემენ მაგრამ ამით რეალურად არაფერი არ იცვლება ისევ ხრჩოლავენ და ეს თავარი პრობლემა ზუსტად არ არის იმიტომ რომ ჩვენ კვლევა ჩავატარეთ ტექინსპექტორებაზე და იქ არ აღმოჩნდა კორუფცია თავარი პრობლემა იქ არის ისა და ისო მოქალაქეების ცნობიერებამდე დავდივარ და მომხმარებლების ცნობიერებამდე რომლებიც ერთჯერად манипуляციებს მიმართავენ მაგალითად თბილისის ავტობუსის თბილისის სატრანსპორტო კომპანია რატო არ იღებს პასუხისმგებლობის იმაზე რომ ძღოლები ერთჯერადად თავის მანქანას გამართავენ ტექინსპექტორებისთვის ყოველ 6 თვეში ერთხელ და შემდგომ დანარჩენ ესე იგი მთელი 300 დღის განმავლობაში დადიან ისეთ გამალობაში. საერთოდ გააზრებული ამ პრობლემის. მოქალაქეების პრობლემა ახლა ჩვენ თვითონ მოქალაქეებშიც არის პრობლემა. რადგან მოქალაქეებს არ აქვთ გააზრებული, მე მახსოვს რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძახის უკვე მეორე წელია რომ ჩვენ უნდა ავიღოთ ჩვენს თავზე პასუხისმგებლობა რომ ეს ავტომობილები გავაკონტროლოთ გზებზე. ის რომ კამერა უყურებს და ნახულობს რომ მაგალითად ჩემს ავტომანქანას არ აქვს ტექნიკური დათვალიერება გავლილი მე გადავაცილე მაჯარიმე მაგრამ მე თუ ვითხოვე აგერ ბატონი გიორგისგან საბურავი და გამოვცვალე და შემდეგ გავიარე და ისე ხრჩოლავს ჩემი ავტომანქანა ამაზე მე მთელი წლის განმავლობაში და არც ერთი წლის მერე ვერავინ ვეღარ დამაჯარიმებს იმიტომ რომ ეს მექანიზმი არ არის ჩვენ უკვე საუბრობთ მეორე წელია რომ ახალ სცენარს ამუშავებენ როგორ უნდა მოხდეს შემოწმება მაგრამ უკვე დროულია რომ მოხდეს ალბათ იმიტომ რომ უამრავი ავტომანქანა მიმართავს ამას ჩემმა ერთმა ახლობელმაც კი მითხრა რომ იციო ჩემ მეგობარსო გამოვართვიო რაღაცა მაშუქიო იმიტომ რომ ვერ ვიყიდეო უკვე ყველამ ვიცით რომ გამოვართვე რეკას მაშუქს გიორგის საბურავს და გავივლი ძალიან ჩვეულებრივად ამ ტექნიკურ დათვალიერებას და ვიბლიისე სახიფათო ავტომანქანა მედითი არის სატრანსპორტო პოლიტიკის სრულად შეცვლა ის რაღაც არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის იმგვარად განვითარება რომ მე მანქანაში აღარ დავჭდე უარი თქვა საკუთარი ავტომობილი საუბარია რომ წლის ბოლომდე ავტობუსები ჩანაცვლდება ახლა დავეღოთ ნახოთ აქვს მუშავდება და ამაზე ძალიან ბევრი საუბარია და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის რომ აი საზოგადოებრივი ტრანსპორტი რომელიც იქნება შეყვანილი ექსპლუატაციაში, მწვანე ენერგეტიკის პრინციპებს აკმაყოფილებდეს და არ იყოს ყვითელი ავტობუსები.
ასე მნიშვნელოვანია ზოგადად ავტოპარკი განახლდეს. ანუ დღემდე აი რამდენიმე წელია მთავრობა მუშაობს იმაზე, რომ თითქოს შემოვიდეს უფრო სუფთა ელექტრომანქანები, ჰიბრიდები, მაგრამ ჩვენ ნახეთ, მხოლოდ 5%-ია ელექტრომანქანები და ჰიბრიდები აი ამ ავტოპარკში და 90% ისევ რჩება ძალიან ძვირი არის, ეს არის ფუფუნების საგანი მანქანა და ჩვენ ვერ ვაიძულებთ საქართველოს მოქალაქეებს, რომ გინდა თუ არა გადმოჯექი შენი მანქანიდან და ხელი უნდა შეუწყოს, არის ძალიან ბევრ ქვეყანაში სხვადასხვა სქემები, რომ გამბაჟება არ არის, ხელშეწყობა გვაქვს, თუმცა ეს გამბაჟება არის, როგორ იცი, მაგალითად 5 წლამდე არც ისე იაფია, 5 წლიდან 7 წლამდე იაფია. ანუ და ძალიან ძვირია. მაგრამ ღმერთს როდის გააძვირეს, მაგრამ შემოდის ცოტა მოძველებულები, არ ძალიან ძველები, მაგრამ ის 5 წლის განმავლობაში ისე ძალიან ძველი იქნება. ძელმოდიანი სტრატეგია არ აქვს. იმის ფონზე რომ ჩვენ ავტომობილებზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული, ანუ ბოლო მონაცემებით 1,333,499 აქტიური ავტომობილი არის დღეს საქართველოში და 45.5% სადღაც 9 მილიონზე მეტი გამოდის 20 წელზე ძველია. 90 10 წელი და ზემოთ. ხო, ეს არის 20 წელზე ძველი ავტომანქანა და 19 წლის კიდე უამრავი არის. 1.9% არის ქვეყანაში შემოსული ახალი ავტომობილები მარტო. ანუ იმ ფონზე, რაც ჩვენ გვაქვს, ჰაერზე როდესაც გვაქვს აქცენტი, მოცემი არაფერი არ არის. ტექნიკურობა რომც იყოს, იმდენად ამიტომ მე აღარ უნდა მომეცე საშუალება, რომ 87 წლის ავტომანქანა 200 ლარად შევიძინო. უბრალოდ რაღაცა უნდა ბერკეტი მქონდეს, არ უნდა მქონდეს მაგის შესაძლებლობა. რაღაცა უნდა მუშაობდეს, რომ დაძველდება ეს ავტომანქანა კიდე 200 ლარად არ გადავყიდო, რომ რაღაც არგებელი მიიღო. არსებობს გამოსყიდვის სქემები, რომ გადავაგდო ეს ავტომობილი. სახელმწიფო აკეთებს არის შეუძლია კერძო სექტორი ჩართოს, ესე იგი თანამშრომლობა კერძო სექტორის სახელმწიფო შორის შეიძლება რომ წახალისდეს ახალი მანქანებზე გადასვლა, რომ მოქალაქე თუნდაც ცნობიერების ამაღლება, რომ გადაიხადოს მოქალაქემ $500 მეტი, $1000 მეტი, მაგრამ მიიღოს ახალი მანქანა და გამართული მანქანა. მე მგონი პრობლემა არის ავტოტრანსპორტი. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს რომ ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ რამდენიმე თვის წინ ჩაატარა კვლევა და თქვა, რომ ჰაერი შარშანდალთან შედარებით არის გაუარესებული, რასაც გარემოს დაცვის სამინისტრო არ დაეთანხმა, იმიტომ რომ თქვა, რომ ჩვენ ჯერ მთელი წელი უნდა გავიდესო და წლის ბოლოს უნდა შევაჯამოთო, გავაშუალოთო. აი, მაშინ მითხარით ეს კვლევა რამდენად არის რეალური და რატომ არ გეთანხმებათ ამაში გარემოს დაცვის სამინისტრო? იმ განცხადებას ნაწილობრივ ვეთანხმები, რომ მთელი წელი უნდა ჩავატაროთ, მაგრამ ჩვენ ზუსტად ამისთვის გავაკეთეთ, როგორ ავიღეთ, თქვათ ის 3 თვე, რაც იყო წელს და ავიღეთ 3 თვე შარშანდელი. აი, ეგ რატო არ არის სადა? დაბინძურებული. მეტნაკლებად, ხო, სხვადასხვა პარამეტრები, გაუმჯობესება ნამდვილად გაუმჯობესებული. ხო. და ნუ სახელმწიფოს სტრუქტურებს ამათი რეგლამენტები აქვს და იმ რეგლამენტებს მიყვებიან წელიწად მას შეადაროთ, რაც კი ბატონო, მაგრამ რატო ვიცადოთ, როდესაც შეგვიძლია ეს პასუხისმგებლობა რომ წელიწადს უნდა შედაროთ, მითხარით იმ 3 თვის შედეგები 2018 წლის იანვარი-ფებრუარი მარტი, რითი განსხვავდება 2019 წლის იგივე თვეებიდან და რატომ არის გაუარესებული? რა კომპონენტია მომატებული და მივხვდებით აზოტის ოქსიდები იყო მომატებული და სხვათა შორის მტვერე გარკვეულწილად შემცირებულია. PM10 და PM2.5 ეგ არ გაგიზავნა. 16%-თან გადაჭარბებულია. ჩვენ გამოვიყენეთ თვითონ სახელმწიფოს მონაცემები, რაც თვითონ აქვეყნებენ. მოდით მაშინ სახელმწიფოს მონაცემებს ვიღოთ. ჩვენ ვიცით, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით აყენია 7 მზომი, 5-8 საზომი, აქედან 5 არის თბილისში, 1 ბათუმი, ქუთაისი და რუსთავი. რამდენად გვაქვს, აი ზესტაფონში მაგალითად დიღომში რო ჰაერს შეამოწმებენ ზესტაფონის მოსახლეს ის რამეში შეეტყობა, ან რამეში სჭირდება, აი ეს მაინტერესებს, შეიძლება მაგაზე ის რომ გვაქვს ავტომატური სადგურები, რომლებიც რამოდენიმე წლის წინ არ გქონდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლავთ. მაგრამ ეს სულად არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ვიცოდეთ აი ეს რაც თქვით, ზესტაფონში რომელიღაც ქუჩაზე, თბილისში რომელიღაც ქუჩაზე და ასე შემდეგ. იმისათვის რომ არ მოხდება მთელი ცხოვრება ეს მონაცემები სრულად გქონდეს, ჩვენ გვჭირდება დამატებითი მონაცემები, ჯერ ესეთი უკეთესი დაფარვა უნდა გქონდეს და სადგურების რაოდენობა გაცილებით უფრო მეტი უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს სხვა მონაცემებიც და უნდა მოდელირების ისეთ მეთოდებს გამოვიყენებდეთ, რომელიც საშუალებას მოგცემთ და თვითოულ ჩვენთანგანს გვწოდნო და როგორი არის ჩვენ საცხოვრისთან
ჰაერი ამის შანსი გვაქვს სახელმწიფოს მხრიდან, რომ ოდესმე ჩვენ გვექნება აი ეს ყველაფერი და ჩვენ გვეცოდინება რეალურად საცხოვრებლად. ეს ყველაფერი საჭიროებს დამატებით ინვესტიციებს და მათ შორის მხოლოდ ინვესტიციები არ არის ხოლმე საკმარისი არის იმ შემთხვევაში თუ გიყავს კარგად განსწავლული პერსონალი, რომელსაც შეუძლია ამ მონაცემების ადეკვატურად გამოყენება. დღეს აღარავინ აღარ ითვლის ხელით არაფერს, ელექტრონული შესაბამისი სისტემები უნდა იყოს აღრიცხვის, რომელიც ამ მოდელირებას შეძლებდა მაგალითად გვეცოდინებოდა კონკრეტულ ქუჩაზე როგორი არის ემისიები ამა თუ იმ ტიპის. მაგრამ მაშინ ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია როდესაც ამბობს, რომ საქართველოში ყოველ 100,000 მოსახლეზე 101 ადამიანი ჰაერის დაბინძურებით იღუპება, რა მონაცემებს ეყრდნობა? ჩვენ მათ რა მონაცემებს ვაწვდით? მონაცემებს ეყრდნობა, ეს არის ერთი ჩვენს მიერვე მიწოდებული მონაცემები, ანუ ხმელეთზე არსებული რანაირიც არის დაკვირვების მეთოდები. და ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაცია იყენებს სატელიტური დაკვირვების მონაცემებს მთელი ევროპის მასშტაბით, რომელიც მუშაობს, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნებისთვისაც გასაშუალებულ მონაცემს იძლევა ამის და გარდა ამისა კოეფიციენტს ამატებს ხოლმე იმისას, კიდევ როგორი შეიძლება იყოს ცდომილება ამ მონაცემებში. ეს რეალურია? აი ხა ჩვენ რაზეც საუბრობთ, თქვათ 8 საზომი მთელ საქართველოში, სადაც კახეთის რეგიონის სამცხე ჯავახეთი ძალიან ცოტა, თუნდაც ევროპის რეგიონში ისეთი ქვეყნები, რომელსაც აქვს კარგად გამართული ავტომატური ზედამხედველობის სისტემა, მაგრამ ევროპას აქვს საკუთარი სისტემა და არა მარტო ევროპას, იმისთვის რომ სატელიტური დაკვირვება აწარმოებს, როგორი არის გადაადგილება, თუნდაც იგივე PM10-ისა და PM2 და 5-ის. PM10-ის შემადგენლობაში თითქმის 75%-ს აღწევს PM2 და 5-ის, ასე ვთქვათ, საერთო შემცველობა. შესაბამისად, გამომდინარე აქედან PM10 და PM2 და 5 ნაწილაკები აეროდინამიკური ზომით 10 მიკრონზე ნაკლები და 2.5 მიკრონზე ნაკლები, რომელსაც შეუძლია ორგანიზმში და მათ ზუსტად ისეთივე ეფექტი აქვს, როგორიც მაგალითად თამბაქოს მოხმარების დროს, ანუ სისხლძარღვთა სანათურის დახშობა შეუძლიათ დროთა განმავლობაში, როდესაც უკან აღარ გამოდის და განვითარდეს ზუსტად ისევე, როგორც წეველებს ემართებათ ხოლმე, იგივე პრინციპებით ხდება. იმის გამო რომ ჰაერის დაბინძურება მტრით გახლავთ ტრანსსასაზღვრო დაბინძურება და შორმანძილებზე არის ტანადი ასეთი დაბინძურება, ამიტომაც ის სპეციალური დაკვირვების ობიექტი გახლავთ და ამ მონაცემებზე დაყრდნობით და დამატებით იმ ჯანმრთელობის სტატისტიკაზე, რომელსაც ასევე ჩვენ ვაწვდით, როგორი არის გულსისძარღვთა დაავადებების, რესპირატორული დაავადებების, სიმსივნეების ტენდენციები, ბავშვთა ავადობა, სიკვდილიანობა ბავშვებში, ამ მონაცემების შეჯერებით ამბობს ხოლმე, როგორია ამა თუ იმ ქვეყნისათვის დაავადებების ტვირთი გამოწვეული ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებით. ჩვენ გვაქვს მაგალითად ჰაერის დაბინძურების შედეგად სიკვდილიანობა ან ავადობები სად უფრო მეტია. თქვენ სამსახურს აქვს ესეთი გადანაწილებული, რომ ჩვენ დაახლოებით მაინც მივხვდეთ, რომ თქვათ არის თუ არა რთული მდგომარეობა ზესტაფონში, სადაც არის ქარხნები და სამრეწველო დაბინძურება, რაც თქვათ დანარჩენ რეგიონებში ნაკლებია. დაავადებათა სტატისტიკური მონაცემები მათ შორის რეგიონალურ ჭრილში კეთდება და მათ შორის არის შესაძლებელი ასაკობრივი სეგრეგაციის, გენდერული სეგრეგაციის მიხედვით, მაგრამ აქაც სიურპრიზები არის ხოლმე, ისევე როგორც მაგალითად ტყვიასთან მიმართებაში გამოვიდა. ჩვენ ველოდით რომ თბილისი იქნებოდა ყველაზე უფრო დაბინძურებული, იმიტომ რომ აქ არის ყველაზე უფრო მეტი დაბინძურება ავტოტრანსპორტით, მაგრამ აღმოჩნდა რომ აჭარა, იმერეთი, გურია გახლავთ ყველაზე უფრო დაბინძურებული. სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ბატონო ონკოლოგიის მონაცემები, როგორც მახსოვს თბილისი და იმერეთი. თბილისი, იმერეთი ლიდერები არიან, ხო? თუმცა ეს მოსახლეობის რაოდენობას უკავშირდება და არა მაინდა-მაინც იმას რომ აქ არის კერა. ცხოვრობს თბილისში და შესაბამისად ისევე როგორც დიაგნოსტიკა და უნალობა აქ ხდება უმეტესწილად და ეს გარდაჩენილად ხდება. ბატონ გიორგი, რადგან სახელმწიფო ესეთი ზუსტად ჩამოყალიბებული გეგმა, ვთქვათ, თუნდაც არ გვაქვს ხომ 2025 წელს ჩვენი მიზანი რა არის, რომ რამდენ როგორი უნდა იყოს ჰაერი. ასეთი გეგმები არის. არის ესეთი გეგმები. სხვა საკითხია როგორ შესრულდება და შეფასდეს რამდენად იქნა მიღწეული რომლებიც არ მუშაობთ გარემოს დაცვის სამინისტროში და რაღაც ეკოპოლიციაში, მე, ნანიკო, მე, თქვენ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცნაირად ვიმოქმედოთ. ეს არ არის
მნიშვნელოვანია. მე ჩემი დაკვირვებით თავრობა მოქმედებს მაშინ, როდესაც ხედავს ზეწოლას მოქალაქეების მხრიდან. არის მაგალითად Facebook ჯგუფი ძალიან კარგი ჩემი ქალაქი მკლავს და მისი ასე ვთქვათ მოსახლეობა იზრდება და აქციებსაც ატარებენ და ესეთი აქტივიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი. უნდა დავიმახსოვროთ ჟურნალისტებმაც მოქალაქეებმაც თუ რაღაცას აღმოვაჩენთ იქ როგორც ხდება ხოლმე რომ ვიღაც არღოს რაღაც წესებს დავაფიქსიროთ, მოვითხოვოთ ქმედება, სახელმწიფომ კიდე უნდა მისცეს მოქალაქეებს უფლება რომ მაგალითად ვიდეოთი დაფიქსირებული დარღვევა დაჯარიმდეს. არა რეალურად თუ პატრული ამას ვერ აკეთებს. გამოგვიწყდა მოქალაქეები რომ ჩვენვე ჩაწერილი ვიდეო სადაც ნომერი ფიქსირდება, დაფიქსირდეს, ხო დაჯარიმდეს. საუბარი რომ ჩვენ ყველა შევძლებოდა პატრულირება თუმცა ჯერჯერობით დგას. იმიტომ სხვა გზა არ არის. ჩვენ თუ არ გადავედით რადიკალურ ნაბიჯებზე და რადიკალურ თანადობა არ იგულისხმება. ჩვენ თუ არ გადავედით რადიკალურ მანქანების განახლების რადიკალურ პოლიტიკაზე, თუ არ გადავედით ჰაერის რადიკალურ გაუმჯობესების პოლიტიკაზე და ჩვენ თუ არ ავიღეთ ჩვენ ხელში ეს რაღაც მოთხოვნა და მკაფიო ნაბიჯები, ხელისუფლება მე მგონი მაინც თავს კომფორტულად იბრძვის. მაგრამ ეს ხელისუფლებაც ხო განაზრდება მათი ორგანიზმი. ბალანსი დავიწყოთ. ყველა როგორ შორის ვაგნერგიც ვალპარაკოთ. რამდენად ვართ თუ არა ჩვენ უკვე იმ მდგომარეობაში, თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ კვლევები ჩატარებული, იცით რეალური მდგომარეობა შედარებული. არის თუ არა ის მდგომარეობა დღეს, აი ამ თვეში, რომ რადიკალური ზომები უნდა მივიღოთ თითოეულმა ჩვენგანმა და სახელმწიფომ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა არის ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ მართალია შეიძლება საშუალო მონაცემი არ იყოს რადიკალურად ცუდი. საშუალო მონაცემი მე რატომაც არ მინდა რომ დავიჯერო და არ მიჯერა. არა, დაჯერებით უნდა დავიჯეროთ, მაგრამ ეს საშუალო მონაცემი არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი კარგადაა, იმიტომ რომ მე მაგალითად საცობში ვარ დილას და საღამოს და მაშინ ვიწამლებ. იმ დროს, როდესაც არ არის საშუალო მონაცემი. ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე. ყველაზე აი თქვენ მიერ ჩატარებულმა კვლევებმა და შედარებებმა რა აჩვენა ყველაზე სასწრაფოდ მოსაგვარებელი რა არის? და ყველაზე რთული მდგომარეობა რა მიმართულებით არის მოსაგვარებელი კატალიზატორების პრობლემა და აი მე თქვენ მოვისმინოთ თქვენ სიუჟეტში რომ შესესე გეგმავს სპეცმანქანის შემოვებას და ალბათ უფრო ადვილადაც შეიძლება ამის გადაწყვეტა და ნაკლები ხარჯი თუ არის ხელსაწყოები რომლითაც ერთათვალიერებას აკეთებენ პატარა ზომის პორტატული რომელიც შეიძლება ყველა მანქანის ყველა საპატრულო მანქანის საბარგულში იყოს გააჩერო და გაზომო და იქვე ან საერთოდ მოძრაობა შეუძლო. ტრენინგის ჩაატარა რეალურად როგორ ხდება რა სინქრონიზე ხوامოწმებს პატრული ამ პატარა ტესტი. ხო ის ცოტა უფრო მოზრდილი არის. არ კი საბარგულში ჩადებენ. კი, რა თქმა უნდა, ისეთი კარგი შეიძლება არ იყოს, როგორც თქვა, ცალკე გამოყოფილი სპეცმანქანა და პატრულის თანამშრომლებიც ძალიან დიდი რისკის ქვეშ არიან, იმიტომ რომ ისინი რომლებიც მოძრაობას არ რეგულირებენ, სწორედ საცობების დროს და გარეთ დგანან, ყველაზე მეტ გამონაბოლქვს სწორედ ისინი სუნთქავენ. მართლაც ვფიქრობ, რომ რატო არ უკეთიათ პირბადეები, იმიტომ რომ ჩვენ კარგი დავხურავთ ფანჯრებს და ესე ვარ, მაგრამ თვითონ გარეთგან საათობით სწორედ საცობებში და სუნთქავენ ამას მათ ჯანმრთელობაზე პირდაპირ უნდა აისახება. კიდევ ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ჩვენ გასაგებია, რომ ვთქვათ, არ გამოცვლის საბურავს და არ ვითხოვებ თქვენგან, მაგრამ საერთოდ როგორ უნდა ვუბიძგოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ ამ ავტომობილებზე მით უმეტეს თუ ისინი იმ 45%-ში არიან, რომელიც 20 წელზე ძველი არის, ნელ-ნელა დაემშვიდობა. ამის ალტერნატივა რა შევთავაზეთ? ადამიანი, ვისაც ონკოლოგიური დიაგნოზი აქვს და ნახეთ ახლა სტატისტიკა, რომელიც პირდაპირ აისახება ჩვენ ჯანმრთელობაზე. თუ გვინდა რომ ჩვენი შვილები და ჩვენი მეგობრები უკეთესად ცხოვრობდნენ, მარტო ვიღაცას არ უნდა უყუროთ, ჩვენ თვითონაც ჩვენ სახლში, ჩვენ ეზოში, ჩვენ სადარბაზოში და ჩვენ საგარაგზე უნდა მოუაროთ იმ ბუნებას, რომ არა მოვწყდეთ და ვიცოცხლოთ. მანამდე სანამ რეგულაციები არ მოვაწესებთ. ტრანსპორტის განვითარება იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგალითად ჩემს პირად მაგალითს გეტყვით, ჩემი სახლიდან სამსახურამდე დადის ავტობუსი. ნუ ახლა მოძრაობის გამო ცოტა სხვა გზით დადის, მაგრამ ვერ დავდივარ იმ ავტობუსით, მიწევს ჩემი მანქანის სიარული, იმიტომ რომ საათნახევარი უნდა ვიყო გზაში, მინიმუმ. ან გატენილია. ან გატენილი არის და ფეხზე უნდა ვიდგე და. არა, ახლა ქუჩის გადაკეტვის გამო რეგულაციები ხანდახან 40 წუთი არ მოდის, ეხლა მართლა ძალიან რთულია ავტობუსის სიარული. ეგ მეორე მნიშვნელოვანია რეგულაცია ქუჩების. რეგულაცია, კი. ახლა ჭავჭავაძე რო გადაკეტეს, ვიფიქრე რომ რაღაც სასწაული მოხდებოდა. ისე მომწონს, მე მინდა რომ დატოვოთ ესე როგორც არის. ხო და რატომღაც ისე მოხდა, ეთქვა ვიღაცამ ჭკვიანურად დაგეგმა, ჩაატარა კვლევა, რომ სასწაული არ არის. კი, გართულებულია მოძრაობა, მაგრამ სასწაული არ ხდება. პეკინზე
პეკინზე სუსასწაული არის. თითქოს გააკეთეს ხუჭო, მაგრამ რასაც თქო ამბობდა, ჩვენ ძალიან ბევრი ფიზიკური აქტივობა გვჭირდება. ძალიან ბევრი, თუნდაც რომ მე უნდა გიბრძოლო ჩემი ბილიკისთვის, რომ გადავაადგილდე ერთი ადგილიდან მეორე ადგილში. მე ხშირად მიწევს სამანქანო ტრასაზე სიარული, პირდაპირ საფრთხეში ვიკლი, იმიტომ რომ ტროტუარიც კი პრობლემა არის. შესაბამისად, ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ მე შემიძლია სადაც მუშაობ, სადაც ცხოვრობ და სადაც ვასწავლი ბავშვს, მხოლოდ ფეხით ვიარო. უბრალოდ ამის საშუალება უნდა მქონდეს. მანქანებზე და ადამიანებზე უნდა გახდეს ადამიანზე. მართლა 3 წუთიც აღარ გვაქვს და მინდა თქვა რომ რაღაცა გაუმჯობესება თუ არ მოხდება, ჩვენი სტატისტიკა გაიზრდება და ჰაერის დაბინძურება, რომელიც მსოფლიოში ყოველ მე-9 ადამიანის გარდაცვალების მიზეზია, შეიძლება ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტი აღმოჩნდეს. ეხლა აი ამ მაგიდასთან შედავთ რამდენი ადამიანი? 7 ადამიანი, ანუ ყოველი კიდევ 2 რომ დაგვიჯდეს, ერთ-ერთი მათგანი შეიძლება ჰაერის გამო ჰაერის დაბინძურების მიზეზით გარდაიცვალოს, რაც ნამდვილად თვალსაჩინოებისთვის კატასტროფაა. მაგრამ შედაობებით და სამწუხაროდ რომ ამოიწურა ჩვენი გემშვიდობებით და უთმობთან დანარჩენებს. საბედნიეროდ მაინც არსებობს საქართველოში ისეთი ადგილები, სადაც შეგვიძლია რომ ვისურვოთ, ასეთი არის მაგალითად რაჭა, რომელსაც თავად რაჭალებმა მიუძღვნეს არაჩვეულებრივი ვიდეოკლიპი, რაც წარმოაჩენს რაჭის სილამაზეს და ბუნებას, ასე რომ რეკლამის შემდეგ ნახავთ და გავიცნობთ ამ ადამიანებს უფრო უკეთ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაშა ნამდვილად და რასაკვირველია ხა არაჩვეულებრივი ნაწილი გველოდება, იმიტომ რომ არაჩვეულებრივია ყველაფერი, როგორც კი ქალაქს გაცდები და შეფულება იწყება. უშვებულობათა საბატ-კვირას ოთახდე და ნახო ის ულამაზეს მხარეები, რომელთაც ესეთ მდიდარია ჩვენი ქვეყანა, ახლა უნდა მოგიყვეთ რაჭის შესახებ, თვითონაც რაჭველი მარიკა ბაკურაძე მოგვიყვება ამ თემაზე. მოკლედ რაჭველებმა რაჭას საჩუქარი გაუკეთეს და ერთი ულამაზეს სიმღერის ფონზე გააკეთეს კლიპი, სადაც ტრადიციები არის თამოყრილი და ის ულამაზესი ადგილები, რომელიც რაჭაშია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ახლა ამ კლიპის სატელევიზიო პრემიერა შედგება. მოკლედ მოусმინოთ მარიკა ბაკურაძეს და დავტკბეთ რაჭის მშვენიერებით. მოგესალმებით რაჭის ერთ-ერთი ულამაზესი სოფლიდან, როგორც ხედავთ ჩემს ფონზე, თუმცა სინამდვილეში ჩვენ ახლა ვართ თბილისში, ეთნოგრაფიულ მუზეუმში, მაგრამ მთავარი არის მენტალურად სადმყოფება ადამიანი გონებით და ფიქრით და ჩვენ ყველანი, ვინც აქ ვართ შეკრებილი, ვიმყოფებით რაჭაში. ეს არის ხალხი, რომელიც არის რაჭიდან წარმოშობით და რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობს მართლა რაჭაზე და ბევრ პროექტს აკეთებს რაჭასთან დაკავშირებულს და სწორედ ერთ ახალ პროექტზე მოგიყვებით, რომელიც ამ ხალხმა შექმნა და ცალ-ცალკე მე მგონი ყველას ჩამოთვლა არ არის აუცილებელი, იმდენად ცნობილი სახეები არიან აქ შეკრებილი, ძირითადად მუსიკოსები და მომღერლები და სწორედ მუსიკალურ ნაწილს ეხება ეს პროექტის ძირითადი არსი. თუ შეიძლება რომ შემოგიერთდეთ, გამარჯობა. აქ კიდევ ერთი საქმე არის ჩავთქმული, რომ ბაკურაძეები უნდა შეხვედროდნენ ერთმანეთს, რომ რაჭაზე ესაუბრათ, ხო? გამარჯობა და მე მგონი არავის გეწყინებათ, რომ ბაკურაძით დავიწყებ საუბარს. აქვს მნიშვნელობა გვარს მაინც. იქნება ორი ბაკურაძე ყავს. ასე დავიწყებთ საუბარს. მოგესალმებით და მოგვიყევით აბა თქვენი პროექტის შესახებ, რაც რაჭას უკავშირდება. მოგესალმებით. პირველეს ყოვლისა ეს ყველაფერი, რატომაც დავიწყეთ, ეს არის ჩვენი ბავშვობიდან დღემდე მოსული ურთიერთობა. ჩვენი ურთიერთობა მოიცავს ძალიან ბევრ წლებს და რაღაცა გვინდოდა რომ ჩვენი რესურსი რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ერთმანეთისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი კუთხისთვის, გვინდოდა ეს ყველაფერი გამოგვეყენებინა და რა ვიცი, ახლა იდეაზე ზოგადად მინდა რომ ცოტა უფრო ვრცლად ქრისტინა მილაპარაკოს. მაგრამ აი ძირითადად დაწყება იყო ამ ყველაფრის აი ეს ჩვენი ურთიერთობა, ჩვენი მეგობრობა, რაც მოდის ბავშვობიდან. ქრისტინეთანაც გადავალთ ახლა, რომელიც გაგვიმხელს ამ იდეას. ჯერ არ იცის მაყურებელმა რაზე ვლაპარაკობთ, რა პროექტია, რა ხდება. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ პირველ რიგში იმისთვის, რომ ყოველთვის ესე აქტიურად რაჭის ყველა ესეთ ინოვაციურ პროექტებს ესე აქტიურად აშუქებთ. იდეა წამოვიდა იქედან, რომ ჩვენ ეხა ყოველთვის ვიკრიბებით ხოლმე და ჩვენთან ეხა ცეკვა სიმღერა და გართობა რაღაცა ერთსულოვნებაში ყოველთვის არის ხოლმე, მაგრამ იყო ერთ-ერთი დღე, სადაც შევიკრიბეთ ესე მთელი სამეგობრო და წავიმღერეთ სიმღერა რაჭა იანო, რომელიც არის რაჭული სიმღერა
რა, ეხა ესე დეტალურად ვერ გეტყვით ვისი მოტანილია და ვისი დაწერილია, მაგრამ ისეთი ძალიან მელოდიური და კარგი სიმღერაა და წამოვიდა იდეა რომ ხომ არ ჩაგვეწერა ეს სიმღერა. ყოველთვის ვლაპარაკობდით ამას ბევრი წლების მანძილზე, რომ ერთად შევკრებილი ყავით, იმიტომ რომ ეს მთელი სამეგობრო ყოველს რაღაცა სიმღერის ამბავში გამოგვდის რა და გვინდოდა რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო რაღაცა ესე სამეგობროს ესე თბილი და რაღაცნაირი გამოხატულება რაჭის მიმართ. დაიგეგმა ეს დღე როგორც იქნა, ფოლკლორის ცენტრმა შეგვიწყო ხელი ძალიან. ჩავწერეთ ფოლკლორის ცენტრში, მართლა ერთი ამოსონ თქვით და მახსოვს ემოცია, როდესაც ყველა მოვისმინეთ, ხო იცი რო ელოდები რომ ძალიან კარგი გამოვა, მაგრამ ესეთ კარგს რო არ ელოდები და მართლა ძალიან კარგი გამოვიდა და მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაცა ძალიან ბევრ ადამიანში ძალიან დიდ სითბოს და სიყვარულს შეიტანს ეს მელოდია და ჩვენ შევძლებთ. აი სიმღერის ნაწილზეც მინდა ვიკითხო, მაგრამ რახან ფოლკლორის ცენტრით ახსენეთ, თქვენ კითხავთ თუ შეიძლება. გარდა იმისა, რომ ესეთი კარგი პროექტი დაიგეგმა რაჭველების, თვითონ სიმღერის გაცოცხლებაც მე მგონი მნიშვნელოვანი ამბავია, ხო, საინტერესო სიმღერა არის თავად. ეს არ არის ძველთაძველი ხალხური სიმღერა, რომელიც თქვა საუკუნეებს ითვლის, წინა საუკუნეში შექმნილია, აი ძალიან რაჭულ ხასიათს კარგად გადმოსცემს. შეიძლება ითქვას, ხა თანამედროვეს ეს პირდაპირ ვერ ვიტყვით, მაგრამ 50-იან წლებში შექმნილი სიმღერა არის და ძალიან თბილი სიმღერაა, ძალიან თბილი სიტყვებით და სწორედ ისეთი სიმღერა შევარჩიეთ, რომ ყველასთვის მისაღები იყოს, ყველას გულზე მოხვდეს და როგორც რაჭულს, ასევე არარაჭულსაც და ეს ემსახურება იმას, რომ ჩვენი რაჭა უფრო ცნობადი გავხადოთ, ყველა ქართველს უყვარს რაჭა და ძალიან ბევრი უცხოელები ჩამოდიან, ტურიზმი ძალიან ვითარდება რაჭაში და ეს პატარა თავის აგურს დადებს, ხელს შეუწყობს, რომ უფრო ასეთ თბილად დავანახოთ ჩვენი კუთხე და ეს ბიჭები, ჩვენი მეგობრები ბავშვობის მართლაც ქრისტიანს სწორად თქვა და ზურამაც რომ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ჩვენი ეს არის დასაწყისი, დარწმუნებულად ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს გავაკეთებთ კიდე ამ მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კუთხისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. მნიშვნელოვანია ერთი ამბავი, რომ სიმღერა იყოს ისეთი, რომ მართლა ყველა მოახერხოს მისი შესრულება, არის აუცილებლად, რომ ესეთი პროფესიონალები იყვნენ, ხო? როგორც ვიცი, ეს სულისკვეთება გადაედო თქვენს მეგობრებსაც, ვინც არ არის ესეთი პროფესიონალი და სტაჟიანი მომღერალი, მაგრამ მათ ამ სულისკვეთებით მოახერხეს და შეასრულეს ეს სიმღერა. მოგვიყევით აბა? მოცაცო შენ დაიწყე. დაიწყე მოცაცო. ახლა რაჭულად ნუ გავაგზავნეთ, თუ შეიძლება უცებ ჩამოვყალიბდეთ, ვინ დაიწყებს საუბარს. მოცაცო. არ უსმენთ და. მოდი თქვენ გააგრძელოთ. და კითხვა ვერ გავიგე. მე მაინტერესებს ამ კითხვა ვერ გავიგე. არა, შეკითხვა არის ძალიან მარტივი. თქვენ ამ სულისკვეთებამ როგორ გაგაერთიანათ ისე რომ სიმღერა გაბედეთ, ასე ვთქვათ, ჩაწერეთ ეს სიმღერა, ახლა უკვე კლიპიც გადაიღეთ და ამას ნახავს ჩვენი მაყურებელი. შეიძლება აი გეტყვით, როგორც ბატონმა ზურამ აღნიშნა თავში ჩვენ მართლა ბავშვობიდან ერთად მოვდივართ, ერთად ვიზრდებით და რა თქმა უნდა, როდესაც ვიკრიბებოდით ჩვენს ლამაზ კუთხეს ჩვენს რაჭაში, რა თქმა უნდა, სანახშოს ვეძახით ესეთ დასაჯდომს, რომ სადაც ღეროდით ხოლმე ვღიღინებდით და აქედან გამომდინარე, ჩვენ ბავშვობიდანაც ღერით, პროფესიონალი მომღერლები გახლავართ რამოდენიმე აქ წარმოდგენილი და აქედან გამომდინარე, რადგან მომღერლები ვიყავით და ჩვენი კუთხის წარმომადგენლებიც, რა თქმა უნდა, რაჭულ სიმღერებს ვასრულებდით ხოლმე ბავშვობაშიც და რა თქმა უნდა, აი მადლობა ისევ და ის ქალბატონ ქრისტინას, რომელმაც ამაზე მოაბა თავი და ეს ყველაფერი გააერთიანა და რა თქმა უნდა, აი ეს არის ერთი ამოსუნთქვით, მართლა ერთი ამოსუნთქვით ჩავწერეთ ეს. 14 მონაწილე ყავს და შემსრულებელი სიმღერას, ხო? ეხლა დღეს ჩვენთან არის ბეჟან მესხი, ჩვენი ბავშვობის მეგობარი და გიორგი უნასხირტლაძე, რომელიც აი მთელი ამ ჩაწერის პროცესში ბიჭმა ჩადო ყველაზე დიდი ხერხემალი, რომელიც არის ერთი სიტყვა რა, დაკაი ბატი მაგაიტა. საინტერესოა, ყველა ველოდებით კლიპის ნახვას, რომ აი თუნდაც ეგ ერთი სიტყვა გავიგონოთ. კლიპი აი ამ ჩვენი ჩარტის შემდეგ იქნება წარმოდგენილი ჩვენი ეთერის მეშვეობით. მოგვიყევით როგორ იღებდით კლიპს. კლიპის რეჟისორი გახლავთ ნესტან სინჯიკაშვილი, რომელიც სამწუხაროდ ახლა ჩვენთან ერთად არ იმყოფება, მაგრამ მან ისეთი კლიპი მოამზადა, რომ ყველანი ველოდებით ახლა მის ნახვას. მოგვიყევით გადაღებებზე. ამის მოყოლა ორი სიტყვით შეუძლებელია, რაც იქ ხდებოდა რა. რაღაც სასწაული, ჯერ ემოცია, მე ერთმანეთთან ურთიერთობა, რამდენი ხუმრობა, სიცილი, წვიმა, ქარი, რა ვიცი, აი ეს იყო რა. ჩემთვის ეხლა რო უსმენ იმ სიმღერას, იმდენი ემოცია მოდის, თუნდაც იმ დღეებიდან, რაც ჩვენ ერთად გავატარეთ ამ კლიპის გადაღების დროს, ვერ აგიხსენებთ ესე და. თავარი გზავნილი რა არის ამ კლიპის და სიმღერის მეშვეობით, რასაც ახლა მაყურებელი ნახავს? ალბათ უფრო მეტი სიყვარულის გამოხატვა რაჭის მიმართ.
და სხვების დაინტერესება რაჭით. თავარი არის ეს, იმიტომ რომ ჩვენი მესიჯი იყო ეს, რომ ბევრი დამსვენებელი, ბევრი სტუმარი რაჭას რომ დადგმნენ და ნახონ ის სილამაზე, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ ხოლმე. აი სხვების მაგალითი და მესიჯი ყველას მიმართ, რომ როგორ უნდა უყვარდეს თავისი საკუთარი კუთხე ქართულ ადამიანს, ერთ-ერთი გამოხატულება იყო ეს ჩვენი ნაბიჯი ამ კლიპის გადაღება და აი ზუსტად ასე მინდოდა დამესრულებინა ჩვენი გადაღება, ორი მონაწილე დაგვრჩა და მათაც ვკითხოთ თუ შეიძლება ამის შესახებ, როგორ შეიძლება გამოვიწვიოთ სხვა კუთხეები, რომ მოგბაძონ და ყველამ თავის კუთხეზე გადაიღოს, იმერეთმა, სვანეთმა, გურიამ და ასე შემდეგ. ყველაზე კარგი აზრი არის, იმიტომ რომ ნებისმიერ კუთხეს საქართველოში ეხლა უჭირს. ასე რომ თბილისიდან უნდა წავიდეს ყველა ახალგაზრდა და მოეფეროს თავის კუთხეს, აუცილებლად უნდა გამოვიდეს ნებისმიერი საქართველოს კუთხე და მოეფეროს და მოესიყვარულოს აუცილებლად. იმედია რაჭულად არ გაგრძელდა და გაიწელა ჩვენი საუბარი და დაინტერესებულ მაყურებელს ახლა უკვე შევთავაზოთ კლიპი და ახალი სიმღერის პრემიერა, სიმღერაზე სახელწოდებით რაჭა იანო. დიდი მადლობა, ველოდებით კლიპის ჩვენებას. Raja iano raja raja genatsvale raja dashemadriano raja raja genatsvale raja dashemadriano მე მიყვარს რაჭა, მე მიყვარს, ძალიან მიყვარს რაჭა, განსაკუთრებით შაორის ტბა, კი საიდანაც იწყება ეს არის სულ შენ მახსენდები ჩემო ნიკოლოზ რაჭაზე და რა გავაკეთო. რატომ მახსენდება ამას სხვა გადაცემებში გიამოვთ, ახლა დრო არის რომ ან ორშაბათზე გადავინაცვლოთ ზუგდიდში, სადაც თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი ჩატარდა, ის უკვე წელს მეორედ გაიმართა, მწერლები, მომღერლები ერთად შეიკრიბნენ და მათ ძალიან ბევრი შეხვედრა გამართეს. ვინ თუ არა მარიამ ჯანელიძე დაესწრო ამ შეხვედრებს და მოდი ერთად ჩვენს
მაინც დავესწროთ ამ თანამედროვე ხელოვნების ფესტივალს ზუგდიდში. من میز برای خوشدلی میخورم اکنون که تو بر دلم نشستی مخورم მთარგმნელი და პოეტი გიორგი ლობჟანიძე ომარ ხაიამის ლექსს ჯერ სპარსულად, შემდეგ კი ქართულად კითხულობს. ის ზუგდიდში თანამედროვე ხელოვნების ფესტივალის სტუმარია. გიორგისთან ერთად გასულ შაბათ-კვირას მკითხველთან შესახვედრად ამ რეგიონში კიდევ სხვა 15-მდე ავტორი ჩავიდა. წმინდა ნიკოლოზის ქუჩაზე მოხუცი ქალი დააუთოვეს. წმინდა ნინოს ქუჩაზე ბანკი გაძარცვეს. წერლებმა და პოეტებმა მოდერატორებთან ერთად შეხვედრები გამართეს. ყველას განსხვავებული თემა ჰქონდა შერჩეული. საღამოებზე ისეთი ტექსტებიც გაჟღერდა, რაც ამ დრომდე არსად დაბეჭდილა. ყოველთვის როცა ჩამოდიოდი ხოლმე სამეგრელოში, ყოველთვის რაღაცნაირად იციან პროცესების შესახებ ძალიან ბევრი რამე იციან. ძალიან მკითხველი, ასე ვთქვათ, ნაწილი ცხოვრობს სამეგრელოში. ყოველთვის ეგეთი იყო ჩემი შთაბეჭდილება, როცა კი ყოფილვარ. ამიტომ მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ფესტივალის არსებობა და 21 საუკუნეში უკვე მწერალიც მოწოდების სიმაღლეზე უნდა იყოს, ანუ მარტო ტექსტი რო ვარ, გაიგ არ არის რა და შეიძლება მკითხველისთვის მომენტია, რომ კი ტექსტი კაია, მაგრამ მოდი აბა ადამიანი ვნახოთ რა, დღეს რას ფიქრობს და დღეს რას აკეთებს, პირობითად იქნება ფაშისტია ან მემარჯვენე ან მემარცხენია და მარტო ტექსტს ხო აღარ ყიდულობენ, ამ წერალსაც ყიდულობენ, იმიტომ რომ წერალი ძალიან ახლოს არის, Facebook-ზე და შეგიძლია დააფოლქო და მიწერო და რაღაცა და ფოლკი გამოდის რეალობაში რა. ფესტივალი უკვე მეორე წელია ტარდება. ის ადგილობრივი პოეტების ნიკა ლაშხიასა და გიორგი შონიას შექმნილია. მათი სურვილია, რომ მშობლიური ქალაქი თანამედროვე ლიტერატურასა და ხელოვნებაში მიმდინარე პროცესებს ფეხ და ფეხ მიყვეს. ეს ფესტივალი ემსახურება იმ იდეას, რომ მოხდეს კულტურული დეცენტრალიზაცია და თბილისიდან რეგიონში გადმოინაცვლოს ამ პროცესმა. აქაურობა ძალიან აკლია ეს პროცესი და გვინდა რომ რეგიონმა გაიგოს ცენტრის ხმა. ისევე როგორც ცენტრმა უნდა გაიგოს რეგიონის ხმა და ეს კულტურული სინთეზი მოხდეს მათი ერთ სივრცეში. თანამედროვე ხელოვნების ფესტივალს F5 დაარქვეს, რაც განახლებას ნიშნავს. ეს არის წელიწადში 2 დღე, როცა ზუგდიდი გადატვირთვისა და სიახლეების მოლოდინის რეჟიმშია. შარშან ზუგდიდის ხელოვნების ფესტივალზე F5-ზე დაანონსდა გამომცემლობა ინტელექტის მიერ, რომ აუცილებლად გამოცემდნენ ზუგდიდელი ახალგაზრდის ლილია ჭანტურიას პროზაულ კრებულს ნინოშვილის 25 და ეს კრებული გამოიცა. ამ ხრივაც კარგია ეს ფესტივალი და აი ასეთ რაღაც კულტურულ სიახლეებს უწყობს ხელს. შეხვედრებისას მკითხველს საშუალება ჰქონდა ავტორისთვის პირადად დაესვა შეკითხვა. ორივე საღამოს კი მუსიკალური დასასრული ჰქონდა. კარგი ის არის, რომ თვითონ ავტორთან ესეთი უშუალო შეხება გაქვს, უსვამ მკითხვას, მიიღებ მისგან გარკვეულ აზრებს, იმიტომ რომ როდესაც რაღაც მის ნაწარმოებს კითხულობ, მან გიჩნდება გარკვეული შეკითხვები, რომელზეც პასუხი თვითონ ეძებ, მაგრამ როდესაც აღნიშნულ კითხვას უსვამ ავტორს და მისგან იგებ რეალურად რა დევს, რა სარჩული აქვს მის ნარატივში ხედვას, ვფიქრობ ეს კარგია და ეს უშუალო კონტაქტი ჩემთვის იყო ძალიან კარგი. F5 პირველად ჩატარდა შარშან ზაფხულში და ის იმდენად შთამბეჭდავი იყო განსაკუთრებით ჩვენს ყოველდღიურ ძალიან ერთფეროვან ცხოვრებაში. მე პირადად ძალიან დიდ ხაზს გამყვა ეს ემოციები და სულ ფიქრობდი, რომ ნეტა წელს რა იქნება და ძალიან მიხარია, რომ არ გამიცრუდა იმედები და ძალიან დიდი მადლობა ყველას ორგანიზატორებს და თითოეულ სტუმარს ამ ძალიან სასიამოვნო დღისთვის. კულტურა არ არის მხოლოდ ის, რაც იქმნება და რაც არის დედაქალაქში, თბილისში. ძალიან ბევრი კარგი რაღაც კეთდება ზუგდიდში და სხვა დიდ ქალაქებში და თვითონ მსმენელი როგორც მუსიკის, ასევე პოეზიის მკითხველი არის ძალიან მაგარი და ამაში დღეს კიდევ ერთხელ დავწუნდი და იმიტომ ვიმღერე ამდენი ხანი, რომ ვერც კი მივხვდი, რომ ამდენს ვღეროდი. სიამოვნებდა და იმიტომ რომ ვგრძნობდი ხალხი როგორ მისმენს. F5 დასრულდა, თუმცა ფესტივალი მხოლოდ 1 წლით ემშვიდობება მსმენელს. მომავალ წელს ის ისევ გადატვირთავს და განაახლებს ზუგდიდს. ესე იგი,
ვიმოგზაურეთ რაჭაში, ვიმოგზაურეთ სამეგრელოში, ხვალ კიდევ უფრო ვრცლად ვიმოგზაურებთ სილამაზის სამყაროში, მაგრამ დღესაც შეგვიძლია რომ ასე ვთქვათ, შევიხედოთ, იმიტომ რომ აქ ყოველთვის იცვლებოდა სილამაზის სტანდარტები, ხან რაღაც სხვა ფორმები შემოდიოდა მოდაში, ხან წვრილი წელი იყო ასე ვთქვათ აქტუალური, დღეს კიდევ სხვა ფორმები და სხვა ასე ვთქვათ ტენდენციებია და აი რას სთავაზობს მომხმარებელს ამ ხრივ ინოვაციურ ტექნოლოგიებზე აგებული კლინიკა მედი, სადაც ძალიან გამარტივებულია უკვე პროცედურა და 3D განზომილების მეშვეობით შეგიძლიათ რომ სამომავლო შედეგები წინასწარ ნახოთ და განსაზღვროთ. დანარჩენს უკვე გავიგებთ განსაფიცხელაურის სიუჟეტიდან, რომელსაც გიტოვებთ და რა თქმა უნდა გემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის. ჩვენს კლინიკაში ყველაზე მოთხოვნადი ოპერაცია რა თქმა უნდა რინოპლასტიკაა. ჩვენთან პაციენტს წინასწარი მოდელება შეიძლება ჩაუტარდეს უკვე 3D მოდელების სპეციალური პროგრამის საშუალებით, რომლითაც შეიძლება მან ნახოს თავის მომავალი ცხვირი ყველა რაკურსით. გადავწყვიტე ჩემი ვიზუალური მხარე შევცვალო და მინდა გავიკეთო ცხვირის ოპერაცია. ჩემს მეგობარს აქვს გაკეთებული და აქვს ძალიან პატარა და აწეული ცხვირი, რომელიც ძალიან უხდება. და ესეთი ცხვირი მინდა გავიკეთო მეც, თუ არის შესაძლებელი. ხშირია შემთხვევები, როდესაც პაციენტები მოდიან კონკრეტული ფოტოებით და უნდათ ისეთივე ცხვირის მიღება, როგორც ამა თუ იმ ადამიანს აქვს. ადრე ვაკეთებდით მოდელებას მხოლოდ პროფილში, რაც ცოტა ძნელი იყო პაციენტისთვის აღსაქმნელად და რთული იყო მათი გადარწმუნება, რომ ეს ცხვირი არ მოუხდება მათ სახეს. ეხლა უკვე გვაქვს შესაძლებლობა კლინიკა მედიში დანერგილი პროგრამით, რომ ჩვენ ყველა მხრიდან ვანახოთ პაციენტს თავის სახე. ეს პროგრამა გვეხმარება როგორც ექიმს, ასევე პაციენტს საუკეთესო გადაწყვეტილების მიღებაში. მინდა გაცნობოთ, რომ კლინიკა მედიში სასიამოვნო სიახლეა. თუ აქამდე შეგვეძლო წინასწარ გვენახათ ცხვირი მხოლოდ პროფილში და გავუკეთებინა მოდელება მხოლოდ პროფილში, ამჟამად შეგვიძლია ჩვენ სამგანზომილებაში ვნახოთ, გვაქვს ისეთი ტექნოლოგია, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია სამგანზომილებიანი მოცულობითი სურათის და სკანირების გაკეთება, კომპიუტერში გადატანა და უკვე ყველა მხრიდან დათვალიერება იმ ცხვირის, რომელიც გვინდა რომ მომავალში გქონდეს. 3D მოდელება განსაკუთრებით ეფექტურია მკერდის გადიდების შემთხვევაში. ადრე თუ პაციენტი მადიხებდა გადაწყვეტილებას, თუ როგორი მკერდის იმპლანტი მოუხდებოდა მას და ისევ ვარჩევდით ამ იმპლანტს, ახლა შეუძლია უკვე კომპიუტერში 3D პროგრამის მეშვეობით აარჩიოს შესაბამისი იმპლანტი და უკვე ოპერაციამდე ნახოს, თუ როგორი მკერდი ექნება მას ოპერაციის შემდგომ პერიოდში. 5 лет назад я очень сильно похудела. 5 წლის წინ, როცა ძალიან დაბიკელი და ჩემმა მკერდმა ფორმა შეიცვალა, გადავწყვიტე მიმემართა პლასტიკური ქირურგიისთვის. მედის შესახებ სოციალური ქსელებიდან შევიტყვე და მაშინვე გადავწყვიტე დამერეგა. კონსულტაციაზე ბაქოდან ჩამოვბრინდი ექიმ ვახტანგ პეტრიაშვილთან. ოპერაციულმა პერიოდმა ჩაიარა უმტკივნეულოდ და რაც მთავარია ყველანაირი სირთულეების გარეშე. იმდენად მომეწონა შედეგი მკერდის გადიდებაზე, რომ გადავწყვიტე ისევ მიმემართა კლინიკა მედისთვის და შემეცვალა ცხვირის ფორმა. მომწონს, როცა ადამიანი ამბობს, რომ იდეალურია და მეც მინდოდა მიმეღო ცხვირის იდეალური ფორმა. თუ თქვენ გსურთ რაიმის შეცვლა თქვენს გარეგნობაში, მაგრამ ჯერ კიდევ ვფიქრობთ, არ შეგეშინდეთ, რადგან თბილისში არის კლინიკა მედი.